მოხდა რამე? ამოიღე ხმა, მითხარი რა ხდება? თამრო დამხვდა დიდით სამსახურთან. ასე მითხრა, მახოსთან ერთად თუ კიდე სადმე დაგინახავ, მოგიტაცებ და თევზებს ვაჭვევ შენ თავსო. ვაიმე, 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 ვაიმე. ვაიმე, ეს რო შენ მაძმამ დაინახოს, იცი რას მინდა? თავს წამაცებ, გოგო. ნუ ტირი ხარ რა. უნდა წავიდე სამსახურიდან. რა სამსახურიდან უნდა წახვიდე, რას ეძახი? ვინ არის ეგ კალი საერთოდ საიდან მოიყვანე? მე რა მოვიყვანე თვეების წინ კინაღა მაგან მომიყვანა, ძლივ გამოვექეცი. ვინ არის? ჩემი ძმა რეკავს. ვაიმე, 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 არ უპასუხო რა, გეხვეწები, არ უპასუხო. თორე მიხვდება რომ ნამტირალები ხმა გააქვს და მე დამაბრალებს, გაიგე? მოვარდება აქ ხეზე დამაბავს და შეურაცხყოფას მომაყენებს. გთხოვ, თუ გიყვარვარ, არ უპასუხო. კაი.